საკრებულოსა და ახალგაზრდული ცენტრის ინიციატივით გორში 8 აგვისტოს ომის დროს დაღუპულ გმირთა სახელობის სკვერში გამწვანების აქცია მოეწყო. აქციაში მონაწილეობა ცენტრის წევრებმა მიიღეს. სკვერში 27 სხვადასხვა ჯიშის ხე დაირგო. ჩვენ ვართ გორის ახალგაზრდული ცენტრის ბავშვები ეროვნული ინტეგრაციის გაძლიერება საქართველოში. თანამშრომლობთ თამარ თედელიაშვილთან და მის დაგეგმილ ყოველ აქტივობაში ვიღებთ მონაწილეობას აქტიურად. ახლა ხეები დავრგეთ 8 აგვისტოს მემორიალთან. ვიმყოფებით გმირთა მემორიალის სკვერში. დაირგო 4 ჯიშის ხე, ცხენისწაბლი, იფნი, ნეკერჩხალი და სოფორა.